ერთადერთი ამოძრავებდა ნაციონალურ მოძრაობას ფოთთან. Მე არ მინდა ხა კონკრეტულად ვახტანგი, მე პირადად ჩვენ ჩავატარეთ წინაარჩევნები ადგილობრივი და პირადი შეურაცხყოფა, მე მგონი სამაგალითოა ფოთი, როდესაც ჩვენ ღმერთმა გვაშოროს რამე, მაგრამ ვახტანგის არ ეხება ეს. მაგრამ პიროვნება, რომელიც ღამის 2 საათზე და 3 საათზე, როგორც ამბობენ, ნოტარიოსის თანხლებით გადააფორმებულია, რა ვიცი, ნახევარი თბილისის ქონებები, ახალგაზრდა ბიჭი, რომელიც მე თუ არ ვწდები, ორი გვამი რომ მოითხოვა იმ კაცის ადვოკატია და უგულავასი და კიდე ვიღაცეების. აი მე ეს გამიკვირდა, ფოთელი კაცი, მე ვახტანგი რო ყოფილიყო დარწმელიძე, ხო? მე არ გამიკვირდებოდა და ჩაულებრივად ვიტყოდი, რომ ეს არის პოლიტიკური ოპონირება, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა აგრძელებს მის მეთოდებს. ნაციონალური მოძრაობა მოყავს ფოთელებს, ამათ თქვენ გონიათ რამე თვლიან? მოყავთ ვიღაცეები, რომ კოჭი გაუგორონ. ის ბიჭი, ის ახალგაზრდა ბიჭი, როგორც ამბობენ, ყველა იმ უბედურების თანაზიარია. თანაზიარია პირდაპირ გეუბნები და დღეს გამოდის რუსთავიორიდან და თევზის სუნი აწუხებსო ხალხსო. თევზის სუნი კი არა, კიდებდა ხალხს, მე მგონი ისიც იყო, მე მგონი მონაწილე, როგორც ამბობენ და რამოდენიმე ქონებაზე დღეს ის. კარგი, დიდი მადლობა, ეს არის პირდაპირ დავა მაგ ეს არის რეალობა, ჩემო კარგებო.